კიდევ ერთხელ მინდა რომ მოგილოცოთ ხალხო, თელ ქუთაის მინდა მოულოცოთ, ყველა ჩვენ გულშემატკივრას მინდა მოულოცოთ ეს ბედნიერება, ეს სიხარული, რაც ჩვენ დღეს მოუპოვეთ და როგორ დაპირდით თქვენ თუ გახსოვთ და გახსოვთ, იმიტომ რომ ბევრჯერ შემახსენეს ეს და ბევრმა ჟურნალისტმა მკითხა და ასევე ესე ვთქვა წამომაძახა რომ მე თუ რომ ჩემპიონები გავხდებით თქვენ და მე ამ ჩვენ ჩემპიონთა თასს ქუთაის ვაჩუქებ თქვენ და ესეც მოხდა და გილოცავთ ხახნო, დიდი მადლობა ვერძე დრომისთვის და ჩვენ კიდე ბევრი გვაქვს სამძლოველი, ბევრი გასაკეთებელი გვაქვს და ყველაფერს გავაკეთეთ ისე როგორც დღეს გავაკეთეთ ყველაფერს. გილოცავთ სულ ყველას, ფანტასტიკური თამაში იყო და ძლიერმა გაიმარჯვა და ძლიერი მადლობა რომელიც აღმოჩნდა ქუთაის ტორპედო. მთელი ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელებს, სასტელის შტაბს, დირექტორს, ქუთაისის გულშემატკივრებს, პირველ რიგში ფანტასტიკური გულშემატკივრებს და მთელ ქუთაისის ხელმძღვანელობას, ქუთაისის ხალხს. თქვენ საქართველოს ძალიან მაგარი ფინალი იყო, ფინალ საფინალო ზონა იყო და ღმერთმა ქნას რომ ესეთი ლამაზი ფეხბურთით გადავალა ხო შემდეგ უკეთ ჩემპიონთა ლიგის რამდენიმე ეტაპი და თქვენ საქართველოს გული გაგვეხარებინოს. მეორეელ თამაშზე რა შეიძლება ითქვას, გამარჯვება გვესაჭიროებოდა, მადლობა უფალს რომ დავიმარჯვეთ. განვი გზა რა თქმა უნდა, ხა როდესაც ადამიანი მიზანს ისახავს სირთულეები აქვს ზაში, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა გაუძლო, თუ გინდა რომ მიზანს მიაღწიო. და ჩვენ შემთხვევაშიც ესე იყო, რა თქმა უნდა, ხა საქართველოს არც ერთი კლუბი პრობლემის გარეშე არ არის, მაგრამ ბოლოსკენ უკვე ყველაფერი ნორმალურად იყო. და ის სირთულეებიც, როდესაც სირთულეები იყო, იქა ჩვენმა ბიჭებმა ვაჟკაცობა გამოიჩინეს. გარდა იმისა, ფინანსური მხარე, მარტო ფინანსური მხარე არ არის ფეხბურთი, ხო? და ეს მათ დაამტკიცეს და ამიტომ იყო ყველანაირად, ყველაფერი გამოსწორდა და უკვე დღევანდელ დღეს უფალმა შანსი მოგცა და მადლობა უფალს რომ გავიმარჯვეთ. მოვიგეთ. მადლობა ჩვენს გულშემატკივრებს და მე ულოცავ თელ ქუთაის ამ გამარჯვებას. უბედნიერესი ვარ დღეს, რაც დღეს ალბათ ისეთი დღე იყო, რომ უფალი ჩვენს ხარეს იყო, ბიჭებმა არაფერი არ დაზოგეს და მინდა აი ეს გამარჯობა თითოეულ ტორპედოს გულშემატკივრებს, თლიანად ქუთაისელებს, თლიანად ყველას მოულოცო. რაც შეეხება, რა ვიცი, ისეთი დღეა, რომ ყველას მოუყვები ამას, აი ავი შვილებს, შვილი ყველას მოუყვები ამ დღეს. აი ჩემი მოგერიებული პენალტი კი რა, პატარა წვილი შევიტანე და ამ ჩემპიონობაში რითაც, რა ვიცი, უბედნიერესია და ეს გასთა რაც მე გამიცადე, ალბათ, რა ვიცი, უფლისმე ვა ყველაფერი. მადლობა ყველას ამ თავდადებისთვის და ამ ყველასთვის.